Ინციდენტი ბოლნისის რაიონში, სოფელ ხიდისყურში, ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის დარეჯან ჩხეტიანის მოსახლეობასთან შეხვედრის ჩაშლა სოფლის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა ვალერი ნავიომასადა. იგი აცხადებდა, რომ ამ შეკრებით მუშაობაში ხელი ეშლება და მოსახლეობას მოუწოდებდა დაშლილიყვნენ, თუმცა მისი მოწოდების მიმხედავად ჩხეტიანთან ამორჩევლების შეხვედრა მაინც გაგრძელდა. კოალიციის კანდიდატმა ადგილობრივებს საარჩევნო პროგრამა გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა დავით შართოლანმა კი ყურადღება გაამახვილა ნავიების ქმედებაზე და აღნიშნა, რომ ერთი წლის ნაბიევი ფულის არამიზნობრივი გახარჯვისთვის დააკავეს და 70 000 ლარი გადაახდევნეს. დღეს კი ასეთ პირებს ხელისუფლება მოსახლეობის დაშინებისთვის იყენებს. იყო მცდელობა ჩვენი შეხვედრის ჩაშლისა, ამ სოფლის გამგებელი მოვიდა ნასვამ მდგომარეობაში, დაიწყო ძალიან ისეთი მოწმაწურის სიტყვებით მიმართა ხალხს, მაგრამ რეაქცია ამ ხალხის ალბათ დაინახეთ როგორი იყო და ვერ გამოვიდა ეს ჩანაფიქრი. ჩვენ ვიცით ყველა ადამიანი, ვინც არღვევს კანონს, ვინც ზეწოლას ახდენს ადამიანებზე, ვინც მოსყიდვით არის დაკავებული ამ ადამიანების, მოგეხსენებათ, 20 ლარებს არიგებდნენ, ახლა აწიეს და 90 ლარს ურიგებენ ყველა მათ მომხრეს. გუშინ ქონდა ესეთ ფაქტს ადგილი, რომ ერთ-ერთ სოფელში სადაც შეხვედრა ქონდა, შეკრიბეს ადამიანები, დაუკლეს ცხვარი, 250 ლარები დაურიგეს, რომ ჩვენთვის შეიშალათ აქცია.